მე ვარ ეკო ბერქანია და დღეს ჩვენ ვიღებთ Car Parking Souls და დღეს არის მეორე დღე და აგრეთვე ჩემ მეგობრის სახლში ვიწექი რა და ძალიან ის იყო რა, ძალიან კარგად, ვერ ვთქვა, არ ვიცი. ხო და დღეს გერმანიაში მივდივართ და ჩვენი მეკობრებო, მანქანაც გაკეთებული არის, მაგრამ რო დახვეჩი რომ უკაცრავად აქ ვინმე არის? ჩვენ და როგორ ტოვებ ყველაფერს, ფართას ტოვებ ჩემს. არ დაურეკავ. არ ტუ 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 რა გინდა მე უნდა გითხრა რა გინდა. რა მინდა რა, რატომ არ დაასკრასკინე ჩემი მანქანა? რო არ დაუკრასკიო? არა, რა თქმა უნდა, თეთრია იმენა ისე. იქ სადმე რომ დამინახო, დაგიმძრე, დამენძრე. აუ, ძალიან ცუდია. რა ვქნა მე მელე? რა ქნა? რამე ჩაიჭ. აუ, მე ცუდი ვერ ვთხოვ. არ ვთხოვ რა? კაი, მე და შენ საუბრობ. კაი, კაი. კი არა, ნერვები მაქვს მოშლილი. და დავალა იქათ მეგობრებო, რა ავიდეთ 25 ლაიქამდე და მომდევნობით ხო არ დაიდება უგიზესი. ბიჭო, მაგრად ატარებს ეს მანქანა და კუდს მაგრად იგდებს და ეს არ მაწყობს. მე კუდი რომ მომიგდევს ეხლა, ჩემ ტავს ვერ დავაბრალებ რა. 50 თვია, ვასოდი ჩავარდ დავყევ. აუ მეგობრებო, ძალიან რთულია და მე რა ბიჭო, ყუთს აღდებს ეს მანქანა. რა საკეთებ? შენი რა ქნა ბიჭო? ღმერთო გაიკეთო. ღმერთო გახოკე. უფ, მადლობა ღმერთს. გამატარეთ მე, კაი, ეს არა უშავს მე თუ არ გვიცნო რა, ვითომ გატეხი მანქანა რაღაცა ჯართი მიგავს და გასაყიდ რა გერმანიაში უფრო ხო იცით რა ფასებია და ბიჭო კუც როგორ აგდებს. რა ტიკტოკზე დასადები. რა ტიკტოკზე დასადები ისქენი მეგობრებო. ვაიმე, მაგრად აგდებს მეგობრებო კუც და ძალიან თესრობა. აუ, აქეთ გავგაზრო, შენ აუ, ჩემი გავტეხეს მანქანა გერმანიაში ჩავახსენე ჩემ. ხიდეზე ბუხსაობს რა, ჩემ მანქანა. ეგეთი რა გაუყედი ესე. რა გააკეთე ეს რა ეგეთი მანქანა? მაგარი ისა რა. სულ სტრაფი რაზე მოვიფარე რომ გამო 100% ავიკიდე. აუ გერმანიაში როდის ჩავართ? ერთ-ერთ მაფიოზს აქვს მოპარული ჩვენი მოტაცებული ჩვენი ძმაკაცი. და რაღაცნაირად ყველაფერს შეხმარებას გვეხმარება მანქანის კეთებაში, ეს აისა და რა ვიცი რა. ოჩი გავგაზრო ეხლა. აუ საჭმელს ვჭამ, აი მე ვიქით ვჭამ. აუ ბიჭო, მაგრად აგდებს ეს კუც და არ მომწონს. რას მიპიპინებ ბიჭო, ვერ ხედავ რა მანქანით. აქ არის, რა ვიცი, მეგობრებო, საქმე ეს და აუ ბიჭო, ეხლა მე როდი მომეშრება. გერმანიაში როდის ჩავალთ? აუ რა ხდება ჯო აქ? გავტეხეთ. კაი მეგობრებო რა. გერმანიაში როცა ჩავალ, შეგატყობინებ რა გადავიდე, ეს ახლა რა აზრი აქვს? რა გრძელს რა გერმანიაში არაფერი აზრი არ აქვს და რა ესე გადავიყოთ ყველად YouTube-დან. გერმანიაში როცა ჩავალ, იმ დროს დავუწყებ. გზაზე კიდე შევაკეთებ ესა ისე მანქანას. კარგად. ან და ცოტა ხანი იქნება რა. აუ ახლა არ მაინტერესებს ეს წამო ძალიან 10-ით არა, მაგრამ 30-ით წავიდეთ. აი, აუ ძალიან ნერვია. აი ეს. ბიჭო, მაკრად იქით მომიდიხარ შენ. აი მე მეგობრებო ახლა მანქანას მიპტეხავ და ტელეფონსაც მიპტეხავ. ეგრე მიდის საქმე. მე უკეთლებად ამერე თქვენ კარგად. მოიცა. დაცვას არ რა ხდება აქ? თავი წამახეს. ვინმე ამიხსნეს აქ რა ხდება? What the fuck? ხაცა მე არა ერთი წუთი გადმოგირიკლოთ. რა ხა დავაყენებ თორე დიჯანი მამინდა. აქ შევაყენებ ასე. აუ ძალიან ვიჯეროდი. ასე. აუ და მაგაზე უარს მანქანა დამომოდავს. ეს ვინა ეს უცხონა დავრიგოთ. ტუ არა გამარჯობათ. თქვენ მგონი იაკობი ხართ. თუ არ ვცდები. კი, იაკობი ვარ. თქვენ მგონი თქვენს პარტნიორს ეძებთ რა? კი, ვეძებთ. ხო, შემთხვევით ხო არ იცით თქვენ ხო არ იცით? რა ვიცი, რა არ ვიცი, მე მყავს აქ და 2 საათში თუ არ მოხვალ შენ პარტნიორს და მოვკლავთ. მოიცა, თქვენ ვინ მძამდებით? აბა 2 საათი გაქვს დრო. გამითიშ. მოიცა ეხლა. სად არის ეგეც არ ვიცი. გერმანიაში წავი ამ დაბაში ეგეც არ ვიცი. ტუ რა გინდა ხო გითხარი 2 საათი გაქვს. უკაცრავ სად ხარ? სად ხართ? რა გინდა რატო? რა 2 საათში და 2 საათში ყველა ქალაქი გავიარო? ქვეყნები გავიარო ძმა 2 საათში. 2 საათი მაქვს და მითხარი სად ხარ და მოვა. ფულსაც მოგცემ ძმა. რა ფულს მოგცემ შენ ღარიბი ხარ, იმდენი გაქვს ქალაქი, იმდენი გატრიალებს იქაურები. ერთი მანეთიც არა აქვს. მე მეუღნებიან? ხო, აბა მე მეუღნებიან. ეგეთ მანქანა ჩამოგიყვან ძმაო. მითხარ ჯობია მესამართი ეგეთ მანქანა ჩამოგიყვან. კაროჩე, ჩვენი ყველა სოფლიოზე ყველაზე მაგარი მანქანა ის. თანაც იტალიიდან არის ჩამოყვანი. ერთ-ერთი ბოსს ქონდა. ო ბოსს რო ქონდა, ეგეთი კაი მანქანა იქნება. კაი მომე, მე გერმანიაში ვარ ძმაო და მოდი აქ. ხარაშო. ახლა გერმანიები მე მოვიდე მაშინ და. კაი გავგაზროთ ახლა გერმანიისკენ. აუ ეს ცალკე მხატვენი ხო მოტყნა. მოტყნი ხო შეჭამა დედა. ეს სიტყვები არ გადმოვაკეთ. რა თაობა ბიჭო, აუ ეს ხო შემიჭამა. აი, აუ აუ ბიჭო, რა წერს ამ მანქანას? ბიჭო, მოტორის ტუკრი აქვს და კიდი დადის. აჰა. ჩამოვედით სადღაც. ვიტარებ, სადავალთ ეს? ვაიმე, ეს მანქანა გამაყიდინეთ ერთი მეგობრი. ამაში ჩაგაბალებინები შენ აი მეგობრებო, გერმანიაში როცა ჩამოვალთ, იქ შეხვდებით. Goodbye. მეგობრებო, კიდევ ახ ვარ, არ გაბსულა ამის მეტი და დამირეკა ერთ-ერთმა ისევ მაგამ. აი ეხლა რა რო გაფთიჟე, იმ დროს დამირეკა რა და მანქანა რა გავს. და მითხრა აი აქ ცუდი გზა რო არის, ორი გზა მიაქვს. ერთი იქითა და მეორე გზას გავაყევიო. და აი აქეთ არის მე მგონი, აქეთ არის. ლოკაცია ჩამიგდო. მაგრამ აქ წყდება გზა. აქ წყდება და როგორ ჩამიგდე ეგეთი ლოკაცია? სად ვიყავი ძმა? კაროჩე რა წავედით. აქეთ უნდა წავედით. ავი ასე მონახებ ლოკაციას და ერთი გზა რა მინიმუმ. კი, მაგრამ ეს აქეთ მიდის, ეს აქეთ მიდის. გაიგე ახლა ხო იოს. ო ბიჭოს. კარჩე რა მეგობრებო, ერთი მანქანა ჯირკლას. ერთი მანქანა გავიყიდო რა მეგობრებო, თორე ამ მანქნით ვერცად ვერ გადავაკიდებ. აუ მეგობრებო, გარდაჭირთ ვიყავთ ეხლა ჩვენ. არ მიდის მანქანა. მანქანა არ მიდის. მოყინულზე არ მიდის. მოყინულზე მანქანა. არ მიდის მანქანა. კაროჩე რა წავიკოთ არ მაქვს უკვე ნერვები არ მაქვს. არა ძმა, სადღაც გავითხარი არ მას სადღაც სოფლები და იქეთებში არ დამაყვანილი ძმა ჩემი თავი. სადხარ მოდი რა, ველავდივარ ძმა მოყინული. გააშქელე ავტომატის ვეაჭოფე ის რო იჭიებ. აუ ავტომატი აუ ვეაჭოფე ვარ მითხარი ძმა სადხარ ვერ მოვდივარ ძმა მოყინულია გზა და ვერ ჩერდები ვერც. ვერ ამოვდივარ რა ჩერეს. ბოქსავს რა მანქანა მიგდებ კუთხე იქით აქეთ და სხვა გზა არ არის წაიმენა ეგ გზა მარტო სხვა გზა არა ძმაო კაი სად ხარ სად ვარ და რა ვიცი რაღაც ფელდობია და იქ ვარ ძმა ვიცოდი ეხლა მეც აი ბიჭო რა ჩხუბობ არ ჩხუბობ და მითხარი ძმა წესი არ გამოსულიყავი ქალაქში შენ მანქნები რომ ყავს მე ძლივს მოვიპარე მანქანა იცი რა მილიონერები ხარ რამას გამილეცხავ შენ ო ბიჭო აი ეხლა მაფიას ნუ ელაპარაკები. მაფია კი არა ის კიდე შენ და აი მაფიები რამდენი ყოფილი ვარ. სად ხარ ბრატ? ბიჭო, გეუბნები ამოდი მაგიდან და მოვა. მოხვარ მე. მოაღწევ ბაჭო მე. მოაღწევ, აუ ჩემი რა, შენ ნუ გადააყბე. მოაღწევ. კაროჩე მიდი. დავი 1 2 3 დავი გაკაჩე. დავაი ეს მეგობრებო ეს არის ჩილიადი. ბიჭო, ჩილიადი რა უნდა თქვენ? მოიცა. ეს იგზა იმ აი ჰამე BMW X6 რომ მოვიყვანეთ ეს ჩვენმა ცოლმა თქვა ჩილიათი არის და გადავები. შეტი ახუწიობ თავში მე ქალბარგინგი და ჩილიათი მოიც ამ თაისა ჩილიათი თუ ბიჭო რას ხსოვს ეს ხე იყვნენ ასეთი ფოთლები იყო რა ჩილიათი ჩემი მოიც აქ რაც. ხდება, ეგ შეიძლება. აუ. ჩილიაჩი რა მინდა ბიჭო, გამოაყვანინე. ვაიმე, ეხლა ეგ ჩვენი პარტნიორი ეგ თუა გადასული მაგების ხარის. ჩემ პარტნიორსაც მოკლავ და მაგ ფიებსაც მოკლავ. მაგრამ არა მგონია ეს ეგეთი იყო მეგობრებო. გულს ყურას გადაუშლით. კაროჩე რა მომბეს და რა მანქანი ხო არის. კაროჩე რა მანქანა აბა რა ხარ ეგეთი რა და მიეს პონი გაზ პონი აქეთ ეი კაცი ესე რა იქით შედი ბიჭო აქეთ შედი ეგ შედი დადი ესე აუ გავიჭერე აუ რას მოდი არ ეხა მოიც აქ წარწერა როა ეგ ჩილია ვაიმე ჩილიათში ვართ მეგობრებო ზუსტად ესენი ის იყო ჩილიათში ვართ მეგობრებო დამეხა სულ ეხა არ მithქვა მაფია ემ რაღაც მარშრუტკით მოვიდა ორიანი ალო ო რა გინდა ამოხვედი? კი ამოვედი, მაგრამ თქვენ სად ხართ? ჩვენ ეხლა ეგ გზა რაღაცა სხვანაირი როა მოჩანს. ხო, აგერ გავარ ზუსტად. ხო, მაგას გამოყევი და ეგ შეგხვდებით. რა გზას გამოვყვე, მერე გზა თავდება და გამოყვე მეთქი ბიჭო. არ გამოვყვე, ვერა ეს კაცი. აქ როგორ გავიდე? კარჩე 5 რამ უნდა მომწე, კარჩე, თორე ტაქსით უნდა წავიდე. მოიცა. აქ როგორ გადავიდე? ამ მანქანით თქვენ კარგად ხართ, დაურეკავთ. რა გინდა ბიჭო, რას მიჯამდი ვინც? რამდენი პარტნიორი ხარ? პარტნიორი არა. პარტნიორს არ გადავარჩენ კი არა. სად ხარ ძმა? აქ ეგეთი გზა ამ მანქანამ თუ გადაიარა, მე ჩემთვის დავიტოვებ რა. რა ბიჭო, ბერს ნუ ეტლიკინები, გამოდი მალე. რა ვიღა? აქ ვერ გადმოვალ. ფეხით წამოდი არ მაინტერესებს. რამდენს ლაპარაკობ? ფეხით. აუ მეგობრებო, ვერ გადავა ეს მანქანა. გავაჩეროთ ახლა აქ და ფეხით გავიალოთ. თორე ეს მანქანა კიდევ წამსვლელია. დიდ ხვასთან მოდიო ძმა. ალო. აუ, ტვინი ხო შემიჭამა ამ გიჟ ძმა, გადარეული ხარ ძმაში. სკლეროზი ხო არა გაქვს? ვაიმე, რა სკლეროზი ბიჭო, დიდ სად მოვიდი? დიდი ქვას ხო ხედავ? ხედავ, აგერ ჩემ წინ მდგავარ და სად ხარ? ჰა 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 ჰა. მიგიშ. იცი. გაიცი რა გამითი. კიდე ვიღაც მერიყავს. ალო გისმენთ? ჰო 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 ჰო. ვინ ახალ ძმა, ვინ ახალ სხვაგან მოხდით? რა ჰო ჰო, რა სხვაგან მოხდით? მე ვარ მაფია. მაფიას ყოველთვის იტყუება ძმაო, ხვდებით? რა იტყუება ძმაო? ჰო ჰო ჰო, თქვენ შენ გაგაცული, შენი პარტნიორი უფრო სწორად, წინა პარტნიორი გადავიდა ჩემ მხარეს. გადმოვიდა ჩემ მხარეს. და შენ როგორ გბალაპარაკებოდა, ეგ იყო შენი პარტნიორი და როგორ გაგაცურა. ჰა ჰა ჰა. მოიცა ერთი, შენ ჩემი პარტნიორი არის, შენ ხარ ეს? ვიფიქრე ძმაო რა. ხო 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 ხო, კაი, ეხლა შენ მოგძებნით ჩვენ და შენ მოგკლავთ. გამიდი ეს ესე იგი მეგობრებო, ჩემი პარტნიორი გადმოვიდა ის ახსნა და ხო ჰეროსანი უნდა მოვწენ. კაროჩე რა მეგობრებო, ხო არ უნდა აღმოვითრიოთ ეს. მართლა უნდა დავთრიოთ მეგობრებო, ამას გავყიდიათ 3000 დოლარში. ისევ ჯიპოს დაურეკავ. გავახარ ჯიპო. კარგად ბიჭო, რა გინდა? ხო არ მერაპალაპკე, მოდი დედა! როგორ არაფერი ბიჭო, მანქანა გამივარდა, გული გამისკდა. ბიჭო, მე გამიშგდა კიდე ღამგული რა არის ბიჭო. ეხლა მისმინე. ისე მაკაცთან უნდა დამიგრეკო და მანქანა უნდა გამაკეთებინო. აუ გეხვეწები, მაგის ნომერი მე მომეც და მე დაულაპარაკები. კაი, ჩემი სახელი არ ახსენ. აბა როგორ ვახსენ, შენ სახელი თუ არ ახსენ, მე ვინ გამიკეთებს? კაი, მოდი. აი, მიდი. კაი, ეს არის ეს ნომერი? ხო, ეს არის და გეხვეწები. არ მე სულელი არ შეიძლება. კაი და ხვარიდან ვიწყებ მაგარ მესმენობას. და იმ შენ ძმაკაცს დაურეკე, უკვე მუშაობს რა. მე ვარ მაგის უფროსი და მე რასაც ვიტყვი მაგას გააკეთებს რა. რა კაცრავად? რა კაცრავად არ უნდა ძმა. დღეიდან მაგამ ფული უნდა მიჩაიჩოს. დღეს მაგარ დაიწყო ჩემთან მუშაობა. არა, მე დავიწყო. თუ არა მე დავიწყო. თუ ის დაიწყო. არ ვიცი რას არის. დღეიდან მუშაობს ჩემთან. იმენა ჩემთან. მანქანა რამდენიც მოვა, ფული მექნება მე. და ჯეკლას ვიყიდი და მერე ბიზნესმენი გავხსნი და მერე მაგას დარჩეს ფული. გაიგე? ო, კაიო. მე ხო არ ჩამრევ. შენ ჩარლევ გონია, რატომ არ მეხმარებოდი ბიჭი? ო, კაი, სათხარ ახლა მოვალ მისამართს. კაი, კაი, ხო, ცოტა შენც მოგცემ. კაროჩე, შენ უნდა მიჩაიჩო ახლა, მაგის ნომერი მომწერე. მოგწერე უკვე, რამდენჯერ მოგწერე. კაი, აწი. კაი, აწი, დამანები, მოგწერე, მომწერე, ოკეი? კაი, მომწერე. ძალიან კაი, მაგათ დაველაპარაკები და ხვალიდან ჩემთან იმუშავებს აი კაცი. არ იმუშავებს და დაერხა, შენც დაკარხა და მაგასაც დაერხა. კაი, კაი. აბა შენ იცი. მეგობრებო, აი ეს გეგმა მაწყობს და მაგათ სადაც უნდა, სადაც არ უნდა, ერთი წავედით. ხა დავრეკავ და დაგემშვიდობებით. თუ არა, გამარჯობათ, გამარჯობათ. მანქანების შეგასაკეთებელი ხელოსანი ჯიპოს გამარჯობათ. გამარჯობათ, მანქანების შეგასაკეთებელი თან რეკავთ. რეკავთ. რამაში დაგეხმაროთ? არაფერი დამეხმარა, დღეიდან შენ დამემორჩილები მე. გაიგე? პარაკოთ მე არაფერი დამიშავებია. არ ვიცი, არაფერი არ დაგეშავებია ძმა, მაგრამ იმუშავებ ჩემთან. მანქანა რაც მივა, მაგას მომცემ მე. ერთ ბაბრუ ჯეკრას მაყიდინებ და რამდენი ბიზნესმენი გექნება და 3 მილიონ დოლარს გადაგირიცხავ. ეს მაჩაიჩიბინე და მერე ბიზნესმენი გავხდები და ყველა ნახევარ ფულს შენ მოგცემ. გასაგებია, დაგეხმარებით რა თქმა უნდა. ძალიან კაი, დღეს ჩემი ბოსი ხარ. ბოსი მეთქი, ჩემი უკაცრავად არაფერი შემიშა. დღეს ჩვენ ვიკონტაქტებთ მაგარ ჩვენ უნდა მოვძებნოთ ბოსი. კაი, შენ საქმეს მიხედი, მანქანები როცა მოვა, მაშინ მე დამირეკე რა და ფასი რამდენი კიდევ? 80 დოლარი. რა 80 დოლარი ძმა, ბამპერის შეკეთებას 80 დოლარი რაზით, დროზე 100 დოლარი დაად და კარგი რამეს აი წარწერე და არ გაწერი. კაი, კაი, მაიხრობები ძამთო ბოსი. ბოსი არ დამიძახა და ბიზნესმენი დამიძახეთ ძმა. კაი, ბიზნესმენი, დავი. ბიჭო, წესი არ დაიმუშავინოთ საღლით. ესე მეგობრებო, ასე გიხდა ხო ძმაო შენ ცხოვრება? ძალიან კარგი და დაისვა ჩემი ხუმი და დებილები. აუ, კაროჩე, აგეთ ჩავალ. კაროჩე რა მეგობრებო, მოგვეხოდეთ. და ხვარიდან შევდგებით რა და ლაიქი და არხი გამოიწერეთ, გავიდით 20 ლაიქამდე და ხვალ დაიდება სიგიჟე, ორგიჟე, შილე ვიდეო. აბა თქვენ იცით და ლაიქით ვიდეო და გამოიწერეთ.